გამარჯობა, მოგესალმებით პედაგოგებო, ისტორიის მასწავლებლებო. Მინდა გაგაცნოთ ჩვენი დღევანდელი ტრენინგის და ვორქშოპის ორი თემა, რომელს შესახებაც ვისაუბრებ დღეს მოკლე ანოტაციით. Პირველი ეხება როგორ ჩავატაროთ კვლევა ისტორიაში და მეორე თემა იქნება ისტორიული მეხსიერება, ძეგლები, მონუმენტები, როგორ ვიმუშაოთ მოსწავლეებთან პროექტის ფარგლებში. Გავამახვილოთ ყურადღება პირველზე, პირველ ყოვლისა, როგორ ჩავატაროთ კვლევა ისტორიაში. Პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი, რითაც უნდა გავმიჩნოთ, თქვენ ეს ალბათ ცხადი იცით ისედაც, მაგრამ მაინც გაუსვავ ხაზს, რომ რა განსხვავება კვლევასა და თემას შორის. მოსწავლეებმა პირველ რიგში ეს კარგად გამკაფიოთ და შედეგიანად უნდა გაიაზრონ. განსხვავება ბევრია, მაგრამ ამ მოკლე ანოტაციაში ხაზს გავუსვავ იმას, რომ თემა შეიძლება იყოს სპონტანური, შეიძლება იყოს სხარტი დაწერილი აქვე და იყოს კარგი შედეგით, მაშინ როდესაც კვლევა წარმოუდგენელია, რომ ასე გაგრძელდეს, კვლევა უნდა იყოს ღრმა, აუცილებლად, იმიტომაც ქვია კვლევა და წარმატებული იქნება ისეთი კვლევა, რომელიც იქნება სწორად მიზანდასახული, მიზანმიმართული და ამავე დროს იქნება კარგად გააზრებული, კარგი კვლევა ჩატარებული. მოსწავლეებთან აი ამ პირველი მნიშვნელოვანი ეტაპის, თუნდაც ფორმალური გამიჯნის შემდეგ უკვე ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ გადავიდეთ იმაზე, რასაც ქვია, როგორ განსაზღვროთ საკვლევი თემა. ეს არის ყველაზე, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა, რომელიც ხშირად დისმოტივატორია კიდეც ჩვენი მოსწავლეებისთვის, იმიტომ რომ ხშირად ხდებოდა, წარსულში ვიტყვი, ისეთი ფაქტებიც, როდესაც მასწავლებელი იმპერატიულად უდგენდა ხოლმე, აი შენ ამაზე გააკეთებ კვლევას. იმისათვის, რომ ეს არ მოხდეს, პირველ რიგში მოსწავლეთა ინტერესები უნდა გავითვალისწინოთ და ამ ინტერესების გამოყენებით უნდა დავიწყოთ სამიზნე კვლევითი თემის შერჩევა. როგორ უნდა მოხდეს? დისკუსიით შეიძლება იყოს ინდივიდუალური, შეიძლება იყოს ჯგუფური, შეიძლება ეს საწარმოდკლაში იმსურვილების მიხედვით, ვისაც რომელ მოსწავლესაც უნდა ამ კონკურსში მონაწილეობა და კერძოდ რომელსაც უნდა კვლევის ჩატარება. რა ფორმის დისკუსიით? იცით, აქ მე პირადად უპირატესობას ყოველთვის ვანიჭებ ინდივიდუალურ დისკუსიას, იმიტომ რომ აქ ის არის კარგი, როდესაც მოსწავლე ბოლომდე გაიხსნება და მოსწავლე, რომელიც ფიქრობს, რომ იგი მაგალითად მხოლოდ პოლიტიკური ისტორიის აქცენტი არის მისთვის მთავარი, აღმოჩნდება, რომ მას აინტერესებს ფეხბურთი, მას აინტერესებს ხატვა, მას აინტერესებს სხვადასხვა ისეთი დარგები და სწორედაც აი ამ მიმართულებით შეიძლება წაიყვანოს თავისი კვლევა. აი ეს არის ზუსტად ის დისკუსიის მთელი ხიბლი და არსი ინდივიდუალური მოსწავლეებთან, როდესაც ჩვენ მის ინტერესებს ზემოთ წამოვწევთ და აი ამის მიხედვით ვაძლევთ მას მიმართულებას. ხომ არ ჯობია მაშინ ამ თუ შენ ხელოვნება გაინტერესებს, თუ შენ ლიტერატურა გაინტერესებს, თუ შენ მხატვრობა ან არქიტექტურა გაინტერესებს, მოდი ამ ეპოქის კონკრეტულად აი ეს მიმართულებები გამოიკვლიეთ, თუნდაც აი დაუშვათ ჩვენი კვლევა, რასაც ეხება, ხო? აი ჩვენი პროექტი საბჭოთა კავშირის დანგრევიდან 30 წლის მერე, აი რა შეიცვალა იგივე არქიტექტურულ კონტექსტში, ამ ხატრობაში, ნებისმიერ სხვა სფეროში. იცით, მე იცით, უცებ ხდება ხოლმე მათი რაღაც გამონათება, ძალიან მოსწონთ მოსწავლეებს ასეთი აღმოჩენა, მოდი ესეც დავარქოთ, რომელიც დისკუსიის შედეგია და არავითარ შემთხვევაში რაღაც იმპერატიული დადგენილება. როდესაც მოსწავლე უკვე დაახლოებით, ანუ უკვე ზუსტად დასახავს თემას, მაშინ უკვე შედარებით ადვილია საკვლევი კითხვის განსაზღვრა, მაგრამ პირველ რიგში ამისათვის უნდა გაიაზროს ეპოქა. ახლა ვერ დაიწყებს მოსწავლე კითხვის სტრუქტურას, ჩამოყალიბებას, თუ მან არ გაიაზრა რა ეპოქა უნდა გამოიკვლიოს, როგორ უნდა გამოიკვლიოს. ამისთვის გაგიზიარებთ რამდენიმე ვორკშიტს, რომელიც ჰენდაუტს, ასე რომ ვთქვათ, ან სამუშაო ფურცელით უკნებავთ, რომელშიც ნათლად და არის კიდეც ამის ბევრი რესურსი, რომელიც არაერთხელ გაგვიზიარებია, რომელიც შეგვიძლია გამოვიყენოთ კითხვების სახით, იგივე კლასში სამუშაო სახით, იგივე წყაროებზე მუშაობის სახით, მაგრამ თავარია, რომ ან ეპოქაზე კარგი წარმოდგენა შეიქმნას, რომ შემდეგ სწორედ ეს მიმართულება, რომელიც აირჩია კვლევისთვის, აი ამ მიმართულებით წავიდეს. შემდეგი ეტაპი, რაც ალბათ, ნუ მაგალითისთვის ყველაზე კარგი იქნება,
ვთქვათ, აი მაგალითად, რა შეიძლება მოსწავლემ რომ გააკეთოს 30 წელი საბჭოთის დასასრულად ამ პროექტზე, ხო, ამ პროექტის ფარგლებში. ერთ-ერთი გაკვეთილი, რომელიც შეიძლება რომ გამოიყენოს და რომელიც მე მაგალითად გავაკეთე, ეს არის ამ პერიოდის მუსიკა. Cartul muzica, rogori, ra texte bidei do, rogori tipis muzica, rogori tipis lexe bii, rogori lirica, iti erti şehedui tvitom, zalien viața bine itrui sano ponent itrui strom, nu es rogor aris istorie zalien sa intereso istoria imitru amit zalien bevram es caigeb tvitom mostavlet. Tuiton epocas ჩაწოდება, mi sihrmes ჩაწოდება და მე მგონი ეს არის ზუსტად ამ კვლევის მიზანი. Შემდეგ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ეტაპი არის კითხვის დასმა. Აი, როდესაც უკვე ნახეთ ეს წინა ფაზები უკვე გავიარეთ, კითხვის დასმა ერთის მხრივ ყველაზე რთული პროცედურა. Აქ ძალიან ბევრი დებატი შეიძლება იყოს, რას ნიშნავს სწორი კითხვა, ამაზე ფორმულა და მზა რეცეპტი მე არ აქვს ძალიან დიდი ბოდიში და არც არ არსებობს, მაგრამ კარგი კითხვა ცალსახად მოითხოვს რამდენიმე პერსპექტივას. Არ შეიძლება კარგი კითხვა იყოს სწორხაზოვანი, რომ მასზე ერთი გადამჭრელი პასუხი იყოს. Მე გაგიზიარებთ, მაგრამ ძალიან გთხოვთ, აი არ მივიღოთ ეს როგორც რეცეპტი. Მაგალითად, რა როლი ჰქონდა საბავშვო ლიტერატურა საბჭოთა საქართველოში, მაგალითად ნიკიტა ხრუშოვის დროს. Ან მაგალითად, რამდენად მნიშვნელოვანი იყო ფეხბურთი როგორც პროპაგანდა საბჭოთა პერიოდში და შეიძლება უფრო დავიწროთ ეს და უნდა დავიწროთ ეს საბჭოთა პერიოდი ძალიან დიდია, აქედან გამომდინარე სტალინის დროს თუნდაც, ხო? Ან მაგალითად, როგორი ასახვა პოვა სტალინის დიქტატურამ საბჭოთა არქიტექტურაზე. Ან რამდენად იყვნენ თვითფრინავის გამტაცებლები საბჭოთა ტერორისტები. Დავეთანხმები ოპონენტებს და კოლეგებს, რომ ეს კითხვები არ არის უნივერსალური, რამდენად კითხვა ხშირად არ არის, მაგრამ მეორეს მხრივ ჩვენ უნდა მივაჩვიოთ და ვასწავლოთ მოსწავლეებს, რომ კი იყო ან არ იყო კი არა, ორივე, მინიმუმ ორი პერსპექტივა განიხილოს მან. Ერთის მხრივ მოსწავლეებმა უნდა იცოდნენ, რომ ტერორიზმი თვითფრინავის გადაცება თავის მხრივ უდაოდ ნეგატიური მოვლენაა და მე მგონი ამაზე ყველა თანხდება, მაგრამ მეორეს მხრივ აქ საუბარია ჯინსების თაობაზე, რომელიც სულ სხვა ეპოქაა, სულ სხვა ისტორიაა, სულ სხვა სიმბოლოა დღეს ჩვენთვის და რომელიც არის თავისუფლება და აქედან გამომდინარე განიხილოს მოსწავლემ ორივე პერსპექტივა და დაადასკვი თვითონ გააკეთოს იმ კვლევის შედეგად, რომელიცაც თვითონ დაასკვნის. Ერთ-ერთი ბოლო არა, შემადგენელი ეტაპი კვლევის არის მრავალფეროვან წყაროებზე მუშაობა. Არ არსებობს ამაზეც მზა რეცეპტი, იცით რა შენ გამოიყენე, ამდენი ეს წყარო, ამდენი პირველამდე, ამდენი მეორადი, არა, მაგრამ მრავალფეროვან წყაროებზე მუშაობა თვითონ არაჩვეულებრივი მოსწავლის მოტივატორია, რომ მას უფრო მეტი ინტერესი ქონდეს და აი ზუსტადაც დაინახოს სხვა ჭრილში, იგივე ვიზუალური წყაროები, იგივე პირველადი წყაროები, იგივე ზეპირი ისტორია, იგივე მისი ოჯახის წევრების მონათხრობი, იგივე ფაქტებზე მაგალითად. Ანუ ძალიან კარგი იქნება, რომ მოსწავლეს ჩვენ მივცეთ ასეთი დამოკიდებულება, რომელიც პრაქტიკულად გაკვეთილიდანაც გამომდინარეობს, იმიტომ რომ გაკვეთილის მრავალფეროვან წყაროებზე უნდა იყოს აგებული. Აქედან გამომდინარე, წესით მათ ეს უნარჩვევები უნდა ჰქონდეთ გაკვეთილი და გამომდინარე და კვლევაში ეს სინთეზი უნდა მოახდინონ იმ უნარჩვევების, რასაც ჩვენ ვაკეთებთ გაკვეთილზე. Და ბოლოს, მნიშვნელოვანია თემის წერის სტრუქტურა. იცით, არ შეიძლება რომ სტრუქტურაც არ ზოგადი ფაბულა, როგორც უნდა დაიწეროს კვლევა, არ მივცეთ და მოსწავლე უბრალოდ მიუშვათ, იმიტომ რომ ყველა შემთხვევაში მან უნდა იცოდეს, რომ არსებობს შესავალი და ამის მაგალითიც უნდა ვიყოთ ჩვენ იგივე გაკვეთილის, ხო, მინიმალური რო ავიღოთ გაკვეთილის სიწყება შესავლით, მერე მიდის ძირითადი ნაწილი, მერე მიდის დანასკვი. ასევე უნდა აიგოს კვლევაც. ახლა მარტივი ანალოგია მოვიტანეთ ხადიაში.
შესავალი ძირითადი ნაწილი დანასკვნ და არგუმენტები როგორ ჩაიშლება, ეს უკვე რა თქმა უნდა მასწავლებელთან ურთიერთობის შედეგია. მასწავლებელი უნდა იყოს მისი ტიუტორი, მისი მრჩეველი და არა გეზის მიმცემი. არა, მასწავლებელმა ასევე ხანდახან დახმარებაც უნდა გაუწიოს წყაროების მოძიებაში. იცი ნახე რა კარგი წყარო ნახე, შენ ხომ არ ნახავ, მაგრამ იცი რა, აი ეს წყაროები ნახე და მოდი ყველა დაამუშავე. ასეთი დამოკიდებულება არა, უბრალოდ მასწავლებელთან ერთადაც გავლილი ეს პროცესი, როდესაც ისინი ერთად ეძებენ ამ წყაროებს, ასევე ძალიან საინტერესოა და ძალიან უწევს მოსწავლეებს მოტივაციას. შუალედური კითხვებით მოსწავლესთან კი, აი როცა გავწერთ ხო დედლაინს, კიდევ უფრო ვეხმარებით მოსწავლეებს, რომ მისი იკვლევა იყოს ცალსახად სწორი მიმართულებით და იყოს პასუხობდეს მთავარ კითხვას. იმიტომ რომ ხშირად უჭირთ მოსწავლეებს ნებისმიერ ასაკის მიუხედავად, რამდენად არ გაიქცნენ ეს უფროსებსაც უჭირთ. ამიტომ ეს რომ არ მოხდეს, ორიენტირი კითხვაზე პასუხის გაცემა მნიშვნელოვანია, ანუ მრავალი პერსპექტივით და არა ცალსა ერთხაზოვანი. და მეორე ვორკშოპის შესახებ მოკლედ გეტყვით, ეს ეხება ისტორიული მეხსიერება, ძეგლები, მონუმენტები, როგორ ვიმუშაოთ მოსწავლეებთან. ესეც ძალიან საინტერესოა, იცით, თავი და ხერძული აქ რაც შეიძლება გითხრათ, ეს არის, რომ კრიტიკული აზროვნება უნდა გამოვითაროთ მოსწავლეებს ამ მიმართულებით. კრიტიკული აზროვნება არის მათი ყველაზე მნიშვნელოვანი უნარჩვევა, რომელსაც მერე დაეფუძნება ყველა სხვა დანარჩენი. იგივე მაგალითად შეიძლება მივიტანოთ რამდენიმე ვარიაცია საბჭოთა დედების ეგრეთ წოდებული, ხო, რომელიც ბევრ ქალაქშია, ბევრ პოსტსაბჭოთა რესპუბლიკებშია დღეს და მათი ანალოგიით გავაკეთოთ სადისკუსიო კითხვა, რომ რამდენად მოგწონთ ქართლის დედა, რომელიც დღეს ჩვენთან დგას. ეს როგორ ფიქრობთ, ქართლის დედა თუ სოციალისტური დედა, ასე რომ ვთქვათ, და თუ ჩვენ შორის აღმოჩნდებიან მოსწავლეები, რომლებიც ფიქრობენ, რომ ქართლის დედა რატომაც არა აღმოჩნდნენ, უბრალოდ მათი პერსპექტივა ძალიან საინტერესოა, რატო ფიქრობენ ისინი ასე, თუ ჩვენ შორის ასევე მეორე პოზიცია აღმოჩნდება, ასევე დაასაბუთონ. პლურალიზმი ხო ძალიან კარგია, რატომაც იქნება, რატო უნდა ვუპასუხოთ ამ კითხვას აუცილებლად დღეს, ან და 100 წლის მერე, რომ ძალიან საინტერესო იქნება ეს მოსწავლეები, მათი შვილები, შვილიშვილები როგორ შეხედავენ ამ ძეგლებს. იმიტომ რომ ძეგლები ზოგადად მეხსიერებაა და რა უნდა ვქნათ, უნდა მოვიშოროთ ისინი, უნდა შევცვალოთ, რაც მოხდა მაგალითად 90-იან წლებში, ხო, რაც ძალიან კარგად ვიცით. მაგალითისთვის შეგვიძლია მოძებნოთ და თქვენს ჩაწეროთ ბუდაპეშტში ერთ-ერთ მთავარ მოედანზე დღეს სტალინის ჩექმები დგას. მარტო ჩექმები. ძალიან საინტერესო მონუმენტია, ძალიან საინტერესო. წითელ აგურზე დგას, თან ესეც რაღაც სიმბოლოა წითელზე, შავი ჩექმები. რო გვახსოვდეს, ან რა არის ბუდაპეშტის მთელი მთავარი მესიჯი, რომ ეს გვახსოვდეს, ხო? ანუ ძეგლებსაც, ვიცით, საინტერესო ესეთი კითხვების დასმას მოსწავლეებისთვის, ვის დაუდგავთ ძეგლს დღეს და რატომ, ან რომელ ძეგლს შეუცვლით იერსახეს და რატომ. მაგალითისთვის, მაგალითად შეიძლება მოვიტანოთ ასეთი ძეგლი, მონუმენტი, რომელიც დღეს მაგალითად ყაზბეგში დგას და მეგობრობის ხიდი თაღიქვია მას. თაღი, რომელიც წერეთლის მიერ იქნა შექმნილი და რომელიც გამოხატავდა გიორგიევსკის ტრაქტატის სამებრძოლო თარიღის გამო შეიქმნა. რამდენად და მას აწერი იგივე ანოტაცია დღეს, რაც ეწერა თავის დროზე 1992-ში. ვამშჯელოთ მოსწავლეები ასეთთან თემებზე დავტოვოთ, რა შეცვლიდით, რას დატოვებდით, რატო შეცვლიდით, რატო დავტოვებდით. ხორჩობია რომ აბრევიატურა შეიცვალოს დღეს და სხვა კონცეფცია დაეწეროს, თორე თაღი თავისი მოზაიკით საინტერესოა, ძალიან საინტერესო. მასალაში კიდე ძალიან ბევრი მაგალითის მოყვანა შეიძლება ძეგლებთან მიმართებაში. საქართველოს მაგალითზე გაჯერებულია ჩვენი სხვათაშორის ელექტრონული რესურსები, თქვენ ძალიან კარგი ვიდეო ფილმები, ვიდეო დოკუმენტური მასალა შეგიძლიათ მოიძიოთ, როგორც ტაბულის, ასევე ამერკის ხმის, ასევე სოვლაპის სხვადასხვა
სხვადასხვა ვებსაიტებზე, თვითონ დოკუმენტური ფილმები, რომელიც მოკალე დოკუმენტური, რომელიც უბრალოდ საკლასო აქტივობისთვისაც არაჩვეულებრივი 4 წუთიანი ვიდეო და მის შესახებაც აქტივობები. და ერთ-ერთი ბოლო აქტივობა, რომელზეც შეიძლება კარგი ჰენდაუტი გაკეთდეს და რომელსაც მოგვიანებით გაგიზიარებთ, ეს არის მაგალითად ინფორმაცია თავისუფლების განვითარების ინსტიტუტის საქართველოს მეხსიერების პოლიტიკის მიმოხილვა, რომელიც ანგარიში 2020 წელს შედგა და მის შესახებ აი ამ ანგარიშზე დაყრდნობა შეიძლება კარგი მასალის მეორე მომზადება გაკვეთილისთვის და მოსწავლეებთან მის შესახებ მუშაობა თუ რაოდენ როგორ არის შეფასებული 2020 წლის გადასახედიდან საქართველოსი ამ ისტორიული მეხსიერება კერძოდ კი ძეგლების კონტექსტში რამდენად ეთანხმებიან მას ან რამდენად არ ეთანხმებიან. მადლობა.